PMG. Დევნო სტუმარი, რომელიც უკვე სტუდიაში შემომიერთა, არის საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძე და მასთან განვაგრძობ საუბარს. უსმენდით ბატონ ლექსოს ერთად და მან თქვა, რომ რეგულაციები თავისთავად არ იწვევს გამდიდრებას პირიქით კერძო სექტორისთვის. გარემოს შექმნა არის მთავარი, რომ მან რეალურად შეძლოს ბოლომდე აითვისოს საკუთარი პოტენციალი. აკვირდებოდით თუ არა ამ ტიპის ბიზნეს გარემოს 2018 წლის განმავლობაში და სათხედავთ ყველაზე მთავარ გამოწვევებს? ელენე, მოგესალმებით. მაყურებელს მივესალმები ჩვენსას. მინდა ვისარგებლოთ ერთ და მივლოცო ამდეგი 2019 წელი თქვენ შემოქმედებით ჯგუფს უსურო წარმატება და თქვენს მაყურებელს ასევე განვითარება, სტაბილურობა და წინსვლა. რაც შეეხება საკითხს, რა თქმა უნდა, ყოველწლად ვიზიარებ ბატონი ლექსოს მოსაზრებებს. 2018 წელი იყო საკმაოდ დინამიური ძალიან ბევრ საკითხთან მიმართებაში, მათ შორის ძალიან ბევრი რეგულაცია თუ ტექნიკური რეგლამენტი იქნა შემოღებული და დაანონსებული შემდეგი წლებისთვის. ბუნებრივია, უმრავლეს მათგანში სადისკუსიო ნაწილში, განხილვებში ჩვენ ვიყავით ჩართული და ყოველთვის ვამბობდით ერთს, რომ რეგულაციები, რომელსაც აი თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ შეიძლება ჰქონდეს ერთის მხრივ საკმაოდ ისეთი კარგი მიზნები, უნდა იყოს ადეკვატური და პროპორციული იმ ბიზნეს შესაძლებლობების, რომელიც დღეს ჩვენს ქვეყანაში არსებობს. და ძალიან ხშირი იყო შემთხვევა, როდესაც ესეთ მომზადებულ დრაფტებში იყო საკმაოდ, ესე რომ ვთქვათ, ტვირთი გაზრდილი ბიზნესის მიმართულებით და ხშირ შემთხვევაში ესეთი შეუსრულებელი მისიებიც კი. ამიტომ ბუნებრივია შემდეგ მიმდინარეობდა კონსულტაციები ბიზნესთან, მიმდინარეობდა კონსულტაციები დაინტერესებულ მხარეებთან და ბუნებრივია ამის შემდეგ ხდებოდა გარკვეულწილად მისი უფრო დაახლოება ადეკვატურ მაჩვენებელზე. თუმცა თქვენი აზრით, კმაყოფილი უნდა იყოს ბიზნესი კომუნიკაციის იმ დონით, ესე ვთქვათ, რაც არის დღეს? მე ვთვლი, რომ ბიზნესში ჭირდება უფრო მეტი კომუნიკაცია და ბიზნეს თუ ხელისუფლების ბიზნესთან და ბუნებრივია ხელისუფლებას უფრო მეტი კონსულტაციები ამ საკითხში, იმიტომ რომ ჩვენ, როდესაც საუბრობთ ჩვენთან დაგროვილი პრობლემების ნაწილში 2019 წლის მთავარ გამოწვევებზე, ერთ-ერთ მთავარ გამოწვევას სწორედ მიგვაჩნია პროპორციული და შესაბამისი რეგულაციები და ეს უნდა იყოს შედეგი სწორედ უფრო მეტი კომუნიკაციის ბიზნესთან. იგივე შრომის უსაფრთხოების კანონი ავიღოთ, თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონი ავიღოთ, ავიღოთ სათამაშო ბიზნესის შესახებ კანონი, საბანკო რეგულაციები. ბევრი შემიძლია ჩამოთვალო, მათ შორის გუშინდელი გადაწყვეტილება იგივე თუნდაც გადასახადის გაზრდასთან დაკავშირებით, რომელიც იყო ასე ვთქვათ ძალიან ესეთ ფორსირებულ რეჟიმში. ადვალურ გადასახადზე. ბუნებრივია, ყველა მათგანს ჭირდება უფრო მეტი კონსულტაციები ბიზნესთან იმისათვის, რომ ჩვენ შევაფასოთ რეალური შესაძლებლობები და ის მიზნები, რომელიც ჩადებულია ამ რეგულაციებში, რეალურად იყოს მიღწეული. ეს არის ყველაზე მთავარი. რა წინადადებებით მოდიოდა თქვენთან ბიზნესი 2018 წლის განმავლობაში და სად შეძელით დახმარება და სად წაწყდით ისეთ ბარიერს, რომ ესე ვთქვათ თქვენი ძალებით, ესე ვთქვათ, საკითხების სპექტრი არის საკმაოდ მრავალფეროვანი. 1000-ზე მეტი შეხვედრა გამართული 11 თვის განმავლობაში და ძირითადად ეს არის ინდივიდუალური кейსები, მათ შორის 40-მდე სხვადასხვა ასოციაციების ფორმატში და ორჯერ მთელი რეგიონების მასშტაბით. მთავარი საკითხები, რა თქმა უნდა, უკავშირდება დაბეგვრის საკითხებს და რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი და ძირითადი საკითხი არის ახალი ინიციატივები თუ რეფორმები, რომლებიც ეხება სხვადასხვა ბიზნეს სექტორებს და ბიზნეს სურს. ერთი, უფრო მეტი ჩართულობა ამ საკითხების მომზადებაში და მეორე, გონივრული ვადები იმისათვის, რომ საკითხის მიღებიდან არსებობდეს გონივრული პერიოდი, რომ მათი იმპლემენტაცია მოხდეს, ბიზნესი მოემზადოს და უფრო, ასე რომ ვთქვათ, დაგეგმოს ცხადად შემდგომი პერიოდი, რომ არ უხდებოდეს, ასე რომ ვთქვათ, უცებ მორგება სიტუაციებზე, რაც ყოველთვის უფრო მეტი ტვირთის მატარებელია ვიდრე გაცხადებული რეგულაციები, რომელიც წინასწარვიცით თუ რა შედეგის მომტანი იქნება. და ბუნებრივია, ასევე მიგვაჩნიათ ამას სულ უსვამ მთხას და კიდევ გავიმეორებ, რომ ეკონომიკური რეგულირების შეფასების, ეგრეთ წოდებული რია, არის ძალიან მნიშვნელოვანი ყველა ტიპის მსგავს ინიციატივაზე, რომ უფრო ცხადად დავინახოთ, მაგალითად, რა ნაწილში მოგვცემს აღნიშნული რეგულაცია ეკონომიკურ დანაკარგს და რა ნაწილში მოგვცემს იმ სოციალურ ეფექტებს. მთავრობაში მომზადებულია დრაფტი, ჩვენ რა თქმა უნდა ყველა საკითხზე, რომელიც ძირითადად საკამათოა და არ არის დასაბუთებული, ვითხოვთ ესეთი საკითხების
დაყენებას, მაგალითად აი ენერგო სექტორის ნაწილში მომზადებული 4 კანონ პროექტიდან 2 იქნა გაშვებული რეაზად, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და კარგია, იმიტომ რომ სრული შეფასება მოყვება, თუმცა მგონია რომ მომავალ წელს ალბათ უფრო მეტი ყურადღება ექნება რეას, რომელიც აი ესეთი ტიპის რეგულაციების ნაწილში უნდა იყოს აუცილებლად განსაზღვრელი გადაწყვეტილების მიღებისა. სხვა შემთხვევაში ჩვენ ყოველთვის გვექნება ესეთი ემოციურ ნაწილზე აწყობილი შეფასებები, რომელიც იქნება ვიდრე უფრო ობიექტური გარემოებებიდან. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინანძე და მასთან ერთად შევაჯამეთ 2018 წელი ანალიტიკაში.